Ხოხოდან ძველი პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გავრცელების წინააღმდეგ საინფორმაციო კამპანიას იწყებს. Როგორც დღეს უჩან ანუაშვილმა განმარტა, კამპანიის სახელწოდებით წამზომი ჩართულია მიზანია საგამოძიებო ორგანოებმა სწრაფად და ეფექტურად დაადგინონ და დასაჯონ ის პირები, ვინც უკანონოდ შექმნეს, მოიპოვეს და გავრცელეს პირადი ცხოვრების სამსახველი კადრები. Გარდა ამისა, ომბუდსმენი ითხოვს საზოგადოებამ მუდმივ რეჟიმში მიიღოს ინფორმაცია გამოძიების მიმდინარეობისა და შედეგების შესახებ. Დღემდე არ გვაქვს ინფორმაცია, თუ რა ეტაპზეა გამოძიება. Პრობლემა არის ის, რომ რისკები არსებობს იმის, კვლავ გაგრძელდეს მსგავსი პრაქტიკა, რეალურად კადრების გავრცელება შანტაჟად იქცა და რეალურად ეს უკვე მავნე პრაქტიკა დამკვიდა საზოგადოებაში, როდესაც ხდება ამ კადრების გამოყენება, პირად ცხოვრების ჩარევა შანტაჟის ფორმით. ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ გაისიგრძე განოს თითოეულმა საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენელმა ის პასუხისგებლობა, რომელიც ეკისრებათ მათ ამ საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით. Დროულ გამოძიებას ითხოვენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. Გარდა ამისა, კამპანიაში ეშენგე ხება ჩართული არასამთავრობო ორგანიზაციები ითხოვენ იმ დეპუტატების დაკითხვას, რომელთა განცხადებებით ჩნდება ეჭვი, რომ მათ გარკვეულ მასალებზე მიუწვდებათ ხელი. ეს თემა, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებისთვის დამატებითი ინფორმაცია რატომ არის ცნობილი და საიდან შეიძლება იყოს ეს ცნობილი, უნდა გახდეს პროკურატურის მხრიდან შესწავლის საგანი. თუმცა მათ, როგორც პარლამენტის წევრებს, სხვა რეჟიმი მოქმედებს მათთან მიმართებაში. სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხედავთ, რომ ხელშესახები პროგრესის შესახებ შეუძლია საუბარი ან პროკურატურას, ან შესაბამის პოლიტიკური თანამდებობის პირებს. Და საზოგადოება კვლავ არის ინფორმაციულ ვაკუუმში. Როგორ მიმდინარეობს გამოძიება, არსებობს თუ არა რაიმე მნიშვნელოვანი პროგრესი და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რა სტრატეგია და სამოქმედო გეგმა აქვს სახელმწიფოს. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს განცხადებები შეიძლება იყოს იმის მიმანიშნებელი, მათ შორის პროკურატურისთვის, რომ ამ დეპუტატების მხრიდან მეტი ინფორმაცია მიიღოს, ვინაიდან გამოძიების პროცესიც ხო იქით მიმდინარეობს, ვინ რას ფლობს, ვის რაზე მიუწვდება ხელი. ამ კონტექსტში ფიქრობ, დეპუტატების დაკითხვა ერთ-ერთი ინსტრუმენტი შეიძლება იყოს. ყველა გამოძიება არის რთული, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან მაღალი ინტერესიდან და საკითხის სპეციფიურობიდან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა ქონდა მოლოდინი, რომ უცდაფესად მოხდებოდა ამ გამოძიებების დასრულება. ბატონი დავით ლორთქიფანიძე, რომლის განცხადებიდან შეიქმნა ისეთი შთაბეჭდილება, რომ მას გარკვეული ინფორმაცია აქვს ამ ვიდეო მასალებთან დაკავშირებით, ჩვენ მოვუწოდებთ პროკურატურას, რომელიც იძიებს აღნიშნულ სისხლის სამართლის საქმეს, გამოიძახოს ბატონი დავით ლორთქიფანიძე გამოკითხვაზე და მიიღოს ინფორმაცია ამ ვიდეოებთან და ამ დანაშაულთან დაკავშირებით. საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატების განცხადებებს უარყოფითად აფასებენ და გამოძიების მიმართ შეკითხვები აქვთ ოპოზიციაშიც. მართლ გუნჩი კი მიიჩნევა, რომ გამოძიების კონკრეტულ ვადაზე არაკომპეტენტურმა პირებმა არ უნდა ისაუბრონ. მე მგონია, რომ არაკომპეტენტურმა სტრუქტურებმა, რაც არ უნდა დიდი სურვილი ქონდეს, რომ სწრაფად დამთავრდეს გამოძიება, რაიმე კონკრეტულ ვადაზე არ უნდა ისაუბრონ, ვინაიდან კომპეტენცია რა ვადაში შეიძლება ამა თუ იმ დანაშაულის გახსნა ნამდვილად არ გააჩნიათ. ეს კიდევ ერთხელ აჩენს და აღმოვებს ეჭვებს, რომ მათ სავარაუდოდ შესაძლებელია ცდომა ჰქონდათ იმ ვიდეო ჩანაწერებთან, პირად ცხოვრების ამსახველ ფაქტებთან, რომელზეც საუბარი არის მედიაში ძალიან ინტენსიურად. და რა თქმა უნდა, გამოძიებას თუ მას სურს, რომ გამოიძიოს ეს საქმეები, თუ მას სურს, რომ დაადგინოს შეშმარიტება ამ საკითხებთან დაკავშირებით, უნდა დაკითხოს ეს ადამიანი. მე ჭიავრიძე ლუთქმანის განცხადებიდან ჩანდა ყოველთვის საფუძველი ეჭვის საფუძველი არსებობს, რომ მათ აქვთ გარკვეული ინფორმაცია და იციან დეტალები რაღაც ტიპის ჩანაწერებზე, ამიტომ კარგი იქნება თუ ისინი დაეკითხებიან, რაც შეეხება მათი პოლიტიკური პასუხისგებლობის საკითხს. მე მგონი, ზოგადად ამ ხელისუფლების პოლიტიკური საკითხი უნდა დადგეს და დადგება აუცილებლად წელს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. პარლამენტში დღეს დარეგისტრირდა ადამიანის უფლებათა კომიტეტის კანონპროექტი, რომელიც პირადი ცხოვრების ინფორმაციის გავრცელებაზე სასჯელის გამკაცრებას ითვალისწინებს. დღესვე ახალმა პოლიტიკურმა ცენტრმა კიდევ ერთხელ დააყენა პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების საქმეზე სპეციალური საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივა. მათი თქმით, ამ ინიციატივას უმრავლესობის ნაწილიც უჭერს მხარს, თუმცა მართლ გუნჩი ამბობენ, რომ კომისიის საჭიროებას ვერ ხედავენ. დეპუტატმა თამაზ მეჭიაურმა ამ თემაზე საუბრისას სიძულვილის ენა გამოიყენა. ესე იგი, საპარლამენტო კომისია რო შეიქმნას დროებითი, ამ კომისიაში უმრავლესობას უნდა წარმოადგენდეს დღევანდელი ოპოზიცია. ანუ ის გირჩები, ციკვები, ნაციონალური მოძრაობა, რომლებიც მაშინ იყვნენ ხელისუფლებაში, როცა ეს ჩანაწერები კეთდებოდნენ და თვითონ იყვნენ ამისი შემკვეთების, თქვენი ხელმძღვანელიდან დაწყებული რეჟისურაც, ესა გადაღებაც, ტირაჟირებაც ხდებოდა მათ მიერ. ესე იგი, უნდა მიუბაროთ ახლა მგლებს თუ გლებზე უფრო გვარის მტაცებლებს. აი ამ ცხრების ბედის გამოძიება. ეს უნდათ ვაგათ. და
ნაპლიოს დაემატებიან კიდე ეს არასამთავრობო გრანტი ჯამი არასამთავრობო რო არის რო დადიან იქ რაღაც 3-4 პლაკატს რო დაატარებენ და 3-4 ჰომოსექსუალს ქალაქიდან ქალაქში საგამოძიებო კომისიის შექმნა არის მცდელობა იმისა რომ მიანიშნონ რომ არსებული საგამოძიებო კომისია თითქოს და არ არის არა აქვს შესაძლებლობა ნაკლებად კომპეტენტურია თუკი საერთოდ კომპეტენტური აზრი არსებობს ვისგანაც წარმოუდგენია საგამოძიებო კომისიის შექმნა დამოუკიდებლის ფიქრობ ყველასთან იქნება თანამშრომლობა ჩვენ მიგვაჩნია რომ გამოძიება უნდა დასრულდეს და მხოლოდ შემდეგ ვიმჯელოთ იმაზე შეიქმნას თუ არა ასეთი კომისია თუ გამოძიება იქნება არასრულყოფილი ვერ მივიღებთ პასუხს ვერავის ვერ იპოვიან ვერ დაიჭერენ ვერ დაჭიან უნებრივია ვიმჯელებ სხვა საკითხებზე მაგრამ ახლა ამ წუთა კომისიის შექმნას რატო უნდა დაუჭიროთ ხარი კარგად არ მესმის კანონის გამკაცრებას მე ვეთანხმები მაგრამ ეს არ არის გამოსავალი გამოსავალი ვიპოვოთ ახლა დამნაშავე იმდენად ძიმეა მდგომარეობა ამ თვალსაზრისით რაც ჩვენ ნახეთ ამ ბოლო პერიოდში რომ რამდენიმე მიმართულებით არის გაწყვეტილებები მისაღები ერთი რა თქმა უნდა კანონი უნდა გამკაცრდეს და არავინ არ უნდა გრძნობდეს თავს დაუსჯელად ასევე მიმაჩნია რომ თუ კი იქნება საპარლამენტო კონტროლის გაძლიერებული და იქნება კომისია წამემართულებით იქნება ესეც კარგი და ასევე არასამთავრობო სექტორს აქვს ინიციატივა ზოგადად კანონმდებლობა მოსმენებთან დაკავშირებით ესეც შეიცვალოს ჩვენ გვახსოვს დებატები ამ თემაზე და საგანგებო სტრუქტურაც იყოს შექმნილი ანუ ჩვენ ფიქრობთ რომ ყველა ეს ზომა ერთად აღებული შეიძლება გამოდგეს ეფექტური თუ კი მთავრობას ეკნება ხელისუფლებას ეკნება ნება რომ შეცვალოს ვითარება 11 მარტს სავარაუდოდ ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლის პირადი ცხოვრების ამსახველი კადრები გავრცელდა. 14 მარტს კი ინტერნეტში ახალი კადრები აიტვირთა, რომელშიც კონკრეტული პირები იდენტიფიცირებულნი არ არიან, თუმცა კადრების ამტვირთავი მოქმედ პოლიტიკოსებსა და ჟურნალისტებს ახალი მასალის გავრცელებით ემუქრება. ვიდეოს ავტორი მოუწოდებს მათ, ვისაც კადრები არსებობს, რომ 31 მარტამდე დატოვონ დაკავებული თანამდებობები. პროკურატურა ორივე საქმეს 157 მუხლის მეორე ნაწილით იძიებს. რომელიც ითვალისწინებს სასჯელის სახით ჯარიმას ან გამოსასწორებელ სამუშაოს ვადით 2 წლამდე ან და თავისუფლების აღკვეთად ვადით 4 წლამდე. აღსანიშნავია რომ პირადი ცხოვრების კადრების გავრცელებისათვის ჯერჯერობით არავინ დაუკავებიათ. პროკურატურის ინფორმაციით მასალების გამავრცელებელი პირების დადგენა დაკავების მიზნით გამოძიება მიმდინარეობს. დაიშლება თუ არა მართველი კოალიცია არჩევნებამდე. ამ კითხვაზე ზუსტი პასუხი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა კოალიციის დატოვება არ დატოვების შესახებ განმარტებების გაკეთება დღეს მორიგ ჯერზე მოუწია რესპუბლიკურ პარტიას. გავრცელებული ინფორმაციის საპირისპიროდ პარლამენტის თავმჯდომარე ირწმუნება, რომ რესპუბლიკური პარტიის თანამდებობებზე მყოფი წევრები პოსტებს არ ტოვებენ, პარტია კი მხოლოდ იმაზე მსჯელობს, თუ რა ფორმატით მიიღებს მონაწილეობას ოქტომბრის არჩევნებში. დღეს რესპუბლიკელებმა სამომავლო განცხადებაც დაანონსეს. რესპუბლიკელები არ მსჯელობენ კოალიციიდან გასვლაზე და არც ერთი სამთავრობო თუ საპარლამენტო თანამდებობის პირი არ გეგმავს გადადგომას. საკითხი ეხება მხოლოდ მომავალ არჩევნებში პარტიის მონაწილეობის ფორმას და ამ საკითხზე პარტიის გადაწყვეტილება რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. კოალიციის შესაძლო დატოვების შესახებ კომენტარი რესპუბლიკური პარტიის წევრმა მინისტრებმაც გააკეთეს. მათი თქმით, პარტია არ განიხილავს ამ საკითხს. თინა ხიდაშელმა ბიძინა ივანიშვილთან რეგულარულ კონსულტაციებზეც ისაუბრა. მისი თქმით, კონსულტაციები ძირითადად საქართველოს სამომავლო გეგმებს ეხება. ნამდვილად არ ვაპირებ არც გადადგომას, არც მე, არც ერთი რესპუბლიკელი მინისტრი, არც კოალიციიდან წასვლას რესპუბლიკელები არ გეგმავთ. საერთოდ ცხოვრებაში არაფერი არ არის გამორიცხული, გასაგებია, მაგრამ ჩვენ არ გეგმავთ არც კოალიციიდან წასვლას და შესაბამისად არც არანაირი მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებების მიღება არ ხდება. ახ მე ხაც გიდასტურებთ, რომ მე მაქვს რეგულარულად ურთიერთობა ბიძნა ივანიშვილთან და არანაირი პრობლემა ამ ურთიერთობებს არ აქვს. ამ საკითხზე ყოფილა მოწოდება. ჩვენ საუბრობთ გაცილებით უფრო მნიშვნელოვან ქვეყნისთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვან თემებზე, სადაც ან მე მჭირდება რჩევა, ან იცით თქვენ, რომ არის რამდენიმე პროექტი, სადაც მეხმარება მე ფონდი ქართო, მე რა თავდაცვის მინისტროს ეხმარება ფონდი ქართო და ამიტომ ჩვენ რეგულარულ ურთიერთობაში ვართ. პროგნოზირებას ვერ შეუდგები, ყოველ შემთხვევაში სანამ მე ვარ აქ, სანამ პრემიერ-მინისტრი დაუშვათ გადაწყვეტს სხვანაირად, მაგალითად მთავრობის ახალი შემადგენლობის დაკომპლექტებას, მე შევასრულებ ჩემს ვალდებულებებს კანონით გათვალისწინებელი უფლებამოსილების ჩარჩოებში, როგორც დღემდე. არანაირ სხვაობას ამაში არ ხედავ და ვერციბაში ვხედავ ტრაგედიას. თუ პრემიერი სხვანაირად გადაწყვეტს. ან მე უნდა წავიდე სამსახურიდან, ან პრემიერმა უნდა გამიშვა სამსახურიდან. შესაბამისად, ჯერჯერობით ხედავთ რომ მუშაობ,
პრემიერი თუ გამათავისუფლებს, წავალ. მეტი როგორ გითხრათ? Республикури партии წევრების თქმით 26 და 27 მარტს პარტიის ეროვნულმა კომიტეტმა იმსჯელა 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში პარტიის მონაწილეობის ფორმაზე და კოალიციის დატოვებას რესპუბლიკური პარტია არაპირებს. Коалициядан ჩვენი გასვლა არ განიხილება, თანამდებობების დატოვება არ განიხილება, როგორც განაცხადა პარლამენტის თავმჯდომარემ დღეს თავის Facebook-ზე. გამოუკიდებლად და არამდამოუკიდებლად მონაწილეობის საკითხი, ანუ არჩევნებში მონაწილეობის საკითხი პარტიამ განიხილა, აქვს გადაწყვეტილება, რომელსაც მოგახსენებთ რამდენიმე დღეს. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას. ამის თაობაზე ვიმსჯელეთ, გადაწყვეტილება მივიღეთ და რამდენიმე დღეში გადაწყვეტილების თაობაზე უკვე საზოგადოებისთვის გახდება ცნობილი. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები რესპუბლიკური პარტიის კოალიციიდან გასვლაში ტრაგედიას ვერ ხედავენ. Ზოგჯერ დგება ეტაპი პოლიტიკურ პროცესში, როდესაც შესაძლებელია ცალკეულმა პოლიტიკურმა ძალებმა ინდივიდუალურად მოსინჯონ თავენ შესაძლებლობები და ამომრჩევლის მხარდაჭერა გაზომონ, ესე ვთქვათ, არჩევნების დროს. ესეც არის ერთ-ერთი ფორმა. მე ვერ ხედავ ტრაგედიას ვერც იმაში, რომ კოალიცია ამ ფორმით იყოს და მგონია, რომ ეს იყოს, ესე ვთქვათ, მიუღებელი ფორმა და ვერც იმაში ხედავ არანაირ ტრაგედიას, თუ გადაწყვეტილება იქნება მიღებული და ცალ-ცალკე მოვსინჯავ ძალებს და შემდეგ ისევ გავერთიანდებით. მე შემიძლია ვთქვა ის, რაც თქვა თავად ბატონმა დავითმა უსუფაშვილმა, რომ რესპუბლიკური პარტია რჩება კოალიციაში, კოალიციურ რეჟიმში, აგრძელებენ მუშაობას და არც ერთი დამდობის პირი არ მიდის. შესაბამისად, აქ საუბარი ამ ეტაპზე რაიმე კოალიციურ, ასე ვთქვათ, ცვლილებებზე, კოალიციაში შემავალ პარტიებში ცვლილებებზე არ არის. ეს არის სწორედ მათი უფლება, რომ თავად ისაუბრონ მათი პარტიის საომავლო გეგმებზე. მე ამ შემთხვევაში ვერაფერს გეტყვით, მე ის ვიცი, რომ დღეს ჩვეულებრივ კოალიციურ რეჟიმში ვმუშაობ. საპარლამენტო ოპოზიცია კოალიციის დაშლის ნიშნებზე საუბრობს. რესპუბლიკური პარტიის მიერ კოალიციის დატოვების შემთხვევაში პარტიასთან ალიანს ოპოზიციურ ძალთა უმრავლესობა გამორიცხავს. არ ვიცი, შიგნით რა მოლაპარაკებებია, მაგალითად კოალიციას დატოვებს რომელიმე პოლიტიკური ძალა და თანამდებობებს არ დატოვებს, ეს მათი გადასაწყვეტია, რაც შემიძლია ვთქვა ერთი რამ, რომ რაც ადრეც გვითქვამს, რომ რაც უფრო სწრაფად დაიშლება ეს კოალიცია, უფრო ლოგიკური იქნება და ქვეყნისთვის უკეთესი. ჩვენ ვართ მთავარი ოპოზიციური ძალა ქვეყანაში. თუ რომელიმე პოლიტიკური ძალა არის ხელისუფლების ალტერნატივა, არის ჩვენი პოლიტიკური ძალა, რომელსაც გათავისებული აქვს სირთულეებიც, შეცდომებიც და იცის, როგორ გამოიყვანოს ქვეყანა კრიზისიდან. ამიტომ არ ვაპირებთ არავისთან ამ არჩევნებამდე რაიმე კოალიციაზე პირს. ეს კოალიცია თავიდან იყო ძალიან ეკლექტური და არანაირად არ ყოფილა რაღაც ხიდებულების გარშემო გაერთიანებული, რა აქვთ ამ ხალხს საერთო, მე დღემდე არ მესმის. ამიტომ არაფერი მეგორი რაც ხდება ის, რომ რაღაც ახლოვდება არჩევნები, წინასაარჩევნო როგორიც კოალიციის შიგნით ეს რაღაც გაურკვევლობა და დაძაბულობა მიმატა და საბოლოო ჯამში რითი დასრულდება, მე მგონი ჯერჯერობით თვითონაც არ იციან. ვერავინ ვერ გაიგო ვერც მოქალაქეებმა, ვერც ბიზნესმა, ვერც პოტენციალურ ინვესტორებმა რა უნდათ ამათ საერთოდ და რა მიზანი აქვს და საით მიდიან. არც აქამდე გამიგია რა უნდა და მე ეჭვობა რომ მაგის მერე გავიდე. კოალიციის კიდევ ერთი სუბიექტი, ეროვნული ფორუმი კოალიციაში დარჩენის ან მისი დატოვების გადაწყვეტილებას 3 აპრილს დაგეგმილ პარტიის ყრილობაზე ფარული კენჭისყრით მიიღებს. რას იზამს ეროვნული ფორუმი? ამ კითხვაზე პასუხი გაეცემა 3 აპრილს ეროვნული ფორუმის ყრილობაზე, სადაც ეროვნული ფორუმის დელეგატები, რომელიც აირჩიეს ეროვნული ფორუმის წევრებმა რაიონულ კონფერენციებზე, ფარული კენჭისყრით საკუთარ არჩევანს გააკეთებენ. თემა რასაკვირველია იქნება 2016 წლის არჩევნები და საკითხი დასმული იქნება ასე: როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა იყოს ეროვნული ფორუმის გზა? გზა დამოუკიდებლად თუ გზა კოალიციასთან ერთად? კოალიციაში ყოფნასა და სამომავლო გეგმებზე კომენტარი არ გაუკეთებიათ მრეწველების წევრებს. კითხვაზე გეგმავენ თუ არა მრეწველები კოალიციის დატოვებას, ურაბ ტყემალაძე ამბობს, რომ განცხადებას საზოგადოება მაშინ მოისმენს, როდესაც ეს საჭირო იქნება. გაიგენ, როცა საჭირო იქნება მაშინ. ჩემი კოალიცია. საჭირო იქნება მაშინ. გაიგენ, როცა საჭირო იქნება. რესპუბლიკელების გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით როგორია თქვენი პოზიცია? არ ვიცი, მის გადაწყვეტილება არაფერი. რესპუბლიკური პარტია საკუთარ გადაწყვეტილებას საპარლამენტო არჩევნებში პარტიის მონაწილეობის ფორმის შესახებ უახლოვეს დღეებში გააკეთებს. კოალიცია ქართული ოცნების დაშლაზე საუბარი მას შემდეგ დაიწყო, რაც საპარლამენტო ფრაქცია მრეწველების თავმჯდომარე გოგი თოფაძემ თინახი დაშლს საგარეჯოში შუალედური არჩევნების გაყალბებაში ბრალი დასდო.
Europis Sakhalkho Partiis prezidentis ganzkhadebis suliskveteba zalian gavs ertiani natsionaluri mozdraobis suliskvetebas. Ase apazebs martveli gundis umravlesoba Joseph Dolis mier gaketebul ganzkhadebas imis shesakheb rom Sakartvelostan viza liberalizatsiis mkhardechera 2016 tslis saparlamento archevnebze ikneba damokidebuli. Saparlamento umravlesobashi tvlian rom Europis Sakhalkho Partiis umravlesoba ariziarebs Dolis pozitsias. Mati vetkmit Sakartvelom qvela davaleba sheasrula. Მე ვფიქრობ, რომ სწორედ ჩვენი ოპონენტების მხრიდან იქნა გარკვეული იდეა, აზრი მიწოდებული თავად საპატიო პრეზიდენტის, საპატიო თავმჯდომარისადმი, რომელმაც კითხვით ფაქტიურად წაკითხვით, ტექსტის წაკითხვით უპასუხა რუსთავი ორის მხრიდან დასმულ კითხვებს, რაც ეჭვებს ბადებს ცხადია, მე გამოვრიცხავ, რომ სახალხო პარტიის უმრავლესობა იზიარებდეს ამ პოზიციას და რა თქმა უნდა გამოვრიცხავ იმას, რომ ამას გაიზიარებს ამ პოზიციას ევროპარლამენტი. ასეთი ტიპის მუქარა, რომ მოსახლეობას ეუბნები, რომ მე თქვენ არ დაგიჭერთ მხარს, რომ იყოთ ევროპაში უვიზო მიმოსვლის რეჟიმში გადასული, თუ არჩევნებზე ჩვენთვის საყვარელი ნაციონალური მოძრაობა არ გაიმარჯვებს, ასეთი რიტორიკა ბევრად უარესი რიტორიკა ვიდრე კარასინის, ბევრად უარესი რიტორიკა ვიდრე მომისმენია სხვა რუსი ლიდერების და მე მგონი ნაციონალურ მოძრაობამ კარგად უნდა იფიქროს. Ratum დაემსგავსა ეს განცხადება იმ განცხადებებს, რომელსაც თავად აკრიტიკებენ ხოლმე ხშირად. Ნაციონალური მოძრაობა ფიქრობს საკმაოდ ინტენსიურად მუშაობს იმისათვის, რათა არ მოხდეს პროგრესის კიდევ ერთი სერიოზული ნაბიჯი არ გადაიდგას, რომელსაც თავად არ არიან ხელისუფლებაში. Umravlesobis tsavrebis ganzkhadebebs pasukhoben ertian natsionalur mozdraobashi. Opozitsiur partiashi ganmartaven rom kveqanas saerteshoriso asparese mtavroba tsarmoadgens. Giga Bokerias tkmit sakartvelos uvizo mimosla uke miqebuli unda khondes da akhla eurointegratsiis protseshi tempis dakargva zalian mdzime ikneba. Kveqanas saerteshoriso asparese tsarmoadgens misi mtavroba. Es asiali, mas wer shetsulis veravin. Ვერც საქმის გაკეთებაში, ვერც საქმის გაფუჭებაში ეს არის თავის მოტყუება და კლასიკური ხერხი ავტორიტარული რეჟიმების, რომ ეხლა ოპონენტებისგან იშვენენ ხელს, რომ ის პრობლემა, რომელიც თვითონ შექმნეს, არის ვიღაც სხვის ბრალი. ყველა ვინც ეხლა შეგნებულად თუ შეუგნებლად იშვერს ხელს ხელისუფლების ოპონენტებისგან, თიც უპროსწორად, ამით წისქულზე ასხავს ივანიშვილის წყალს და უფრო მეტიც წისქულს იმ წისქულზე ასხავს წყალს, რომელმაც შეიძლება უფრო მეტი მავნებლობა ჩაადენინოს ივანიშვილს და მართლა დაგვაკარგინოს შანსი ამ ეტაპზე უვიზო მიმოსვლის, იმიტომ რომ ამ პროცესის გაფუჭება შეუძლია ეხა მხოლოდ ივანიშვილს. Joseph Dolis mier gaketebuli ganzkhadebebis ukan ertian natsionalur mozdraobas khedaven tavisupali demokratebits. Izini aseve miichneven rom archevnebs viza liberalizatsiastan kavshiri ar aks. Kidev erti opozitsiuri zalis akhali politikuri tsentris tsarmomadgelebi ki miichneven rom sgavsi ganzkhadebebis saquratqeboa. Მე ვფიქრობ, რომ ეს არ იყო სწორი განცხადება. მეც მაქვს იმის განცდა, რომ უნისონში იყო ეს საქმიანობა გაწეული. არაერთხელ გვინახავს ამ დაგვარი ძალიან სამწუხაროდ. ნებისმიერ ესეთი განცხადება, რომელიც შეიძლება მოდიოდეს ევროპიდან, ცხადია საყურადღებოა, ამიტომ ხელისუფლებას უნდა ესმოდეს, რომ ისინი ფოკუსირებული იყონ იმაზე, რომ მსგავსი ტიპის განცხადების საფუძველი არ მიცენ არცეთ ევროპელ პოლიტიკოს. მოახდენს თორა გავლენას ეს სხვა საკითხი არის, ჩვენ ხართ არსებული ინფორმაციით ზაფხულში საქართველოსთან მიმართებით საბოლოო გადაწყვეტა იქნება მიღებული და საქართველოს ზაფხულ და საქართველოს მოქალაქეებს ექნებათ შენგენის ზონაში ევროპაში თავისუფალი გადაადგილების შესაძლებლობა. ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტმა ჯოზეფ დოლიმ საქართველოსათვის ვიზა ლიბერალიზაციის მიცემის პირობებზე ტელეკომპანია რუსთავიორთან ინტერვიუში ისაუბრა. მისი თქმით, ევროპარლამენტში ევროპის სახალხო ჯგუფი მხარს დაუჭერს ვიზა ლიბერალიზაციას მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოსში საპარლამენტო არჩევნები ჩატარდება თავისუფალი და სამართლიანი გზით. საქართველოს პრეზიდენტმა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატებად თამარ ლალიაშვილი და ნონა თოდუა წარადგინა. გიორგი მარგოლაშვილი მათ პრეზიდენტის რეზიდენციაში შეხვდა. პრეზიდენტის თქმით, კანდიდატები პროფესიონალიზმის მიხედვით შეირჩნენ. თამარ ლალიაშვილს 2001-2006 წლებში უზენაესი სასამართლოს მოსამართლის თანამდებობა ეკავა. რაც შეეხება ნონა თოდუას, ის ამჟამად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორია. სამივე ქალბატონი თავისი გამორჩეული ბიოგრაფიით, თავისი პროფესიონალიზმით და ამავე დროს თავის პრინციპულობით იქნებიან ადამიანები, რომლებიც სწორედაც საქართველოს სახელით გამოიტანენ განაჩენებს, არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის, არა რომელიმე ჯგუფის, არა რომელიმე პოლიტიკოსის, არამედ საქართველოს სახელით შეძლებენ რომ გამოიტანონ განაჩენები და უკეთესი მართსაჯულება მისცენ ქვეყანას. გახდე მოსამართლე, ეს არის
უდიდესი პასუხისმგებლობა თითეული თქვენთაგანის წინაშე. ეს არის პასუხისმგებლობა თითოეული ადამიანის წინაშე. როდესაც ხდები მოსამართლე, ეს არის რომ უნდა ემსახურო და დაემორჩილო მხოლოდ კონსტიტუციას და სამართლიან კანონს და არა სხვასან, სხვარაიმეს ან სხვა ვინმეს. ჩემი ეს გამოცდილება ასაკი მაძლევს საფუძველს, ვიფიქრო, რომ დადებით წვლილს შევიტან იმისათვის, რომ სასამართლო ხელისუფლება გახდეს უფრო სამართლიანი, უფრო დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. დღეს წარდგენილი თამარ გლალიაშვილი 2006 წელს უზენაესი სასამართლოს სადისციპლინო კომისიამ თანამდებობიდან გადააყენა. მას პროცესუალურ დარღვევებში ედებოდა ბრალი. პოლიტიკური მოტივებით მიმდინარე სისხლის სამართლის საქმეები, მედიის თავისუფლების წინააღმდეგ წარმოებული პროცესები, შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლება, სეკულარიზმის წინაშე არსებული გამოწვევები და სიძულვილის ენა. 2015 წელს საქართველოში ადამიანის უფლებათა დაცვის კუთხით არსებული მდგომარეობის შესახებ ანგარიში დღეს საქართველოს დემოკრატიულმა ინიციატივამ წარმოადგინა. ანგარიში მოხდა გიგი უგულავას საქმე, რუსთავიერში განვითარებული პროცესები, დაკავებები გაზპრომის საწინააღმდეგო აქციაზე, სიძულვილის ენის გამოყენება პოლიტიკოსების მხრიდან და ასევე დომინანტი რელიგიური ინსტიტუციის მიერ სახელმწიფო პოლიტიკაში ჩარევა. სახელმწიფოში, როდესაც საკითხი ეხება პოლიტიკურად მიუღებელ ან დაპირისპირებულ სუბიექტებს, მართლმსაჯულების სისტემა არის მხარდამჭერი ხელისუფლების და მოქმედებს ძალიან მკაცრად, განსხვავებით იმ შემთხვევებისაგან, როდესაც მართლმსაჯულების წინაშე წარსდგებიან ხოლმე ის პირები, რომლებიცაც ბრალად ედებათ ოპოზიციური ძალების ან სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ განხორციელებული ძალადობა. საქართველოს დემოკრატიულ ინიციატივაში მიიჩნევენ, რომ სიძულვილის ენა დასჯადი არ უნდა იყოს, თუმცა საჯარო პირებს უნდა ჰქონდეთ თვითრეგულირების მექანიზმები. ორგანიზაცია პლატფორმა არაფობია სხვა წევრებთან ერთად შესაბამის დოკუმენტზე უკვე მუშაობს და მის წარდგენას რამდენიმე თვეში გეგმავს. საკმაოდ ხშირია სიძულვილის ენასთან დაკავშირებული პრობლემა, როცა ეს ეხება საჯარო მოხელებს და განსაკუთრებით, რაც ყველაზე უფრო სავალალოა, ეს ეხება უმაღლესი თანამდებობის პირებს, მინისტრებს, მინისტრის მოადგილეებს და ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად დეპუტატებს, როგორც წესი და ყველაზე ხშირად მართველი პარტიის გუნდიდან. საქართველოს დემოკრატიულ ინიციატივას ანგარიში საუბარია ოჯახში ძალადობისა და ქალთა უფლებების საკითხებზეც, ასევე სასჯელახსრულების სისტემას და პატიმართა უფლებრივ მდგომარეობაზე, სამართალდამცავთა მხრიდან არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე, რომლებზეც ორგანიზაციის განცხადებით სახელმწიფოს არაადეკვატური რეაგირება ჰქონდა. პაკისტანის ქალაქ ლაჰორში სამდღიანი გლოვაა გამოცხადებული. უკანასკნელი მონაცემებით გუშინ მომხდარ ტერაქტს 70 ადამიანი ემსხვერპლა, მათ შორის 29 ბავშვი. BBC-ს ცნობით, თვითმკვლელმა ტერორისტმა თავი ქალაქის ცენტრში მდებარე საბავშვო სათამაშო მოედანთან აიფეთქა. მომხდარზე პასუხისმგებლობა ტერორისტული დაჯგუფება თალიბანის ქვედანაყოფმა, თალიბანის პაკისტანურმა მოძრაობამ აიღო. მათი ერთ-ერთი ლიდერის განმარტებით მთავარი სამიზნე ქრისტიანი მამაკაცები იყვნენ, რომლებიც აღდგომას აღნიშნავდნენ. ოფიციალური მონაცემებით დაშავებულთა რიცხვი მას ზემეტია, მოსალოდნელია დაღუპულთა რაოდენობის ზრდაც.